Ევროკავშირმა საქართველოს შესაძლოა ფინანსური დახმარება შეუწყვიტოს, შეაჩეროს უმნიშვნელოვანესი პროგრამების დაფინანსება და გაუქმოს უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა ევროპის ქვეყნებში ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს. ოცნების ხელისუფლებამ ევროპისგან მორიგი მკაცრი გაფრთხილებები და ხისტი განცხადებები მიიღო. ლუქსემბურგში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა ხაზგასმით თქვა, რომ ევროკავშირის კარი, რომელიც საქართველოსთვის ჯერ კიდევ ღიაა, შესაძლოა სულ მალე დაიხუროს და ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია გაურკვეველი ვადით გადაიდოს. ევროკავშირის შეზღუდვების პაკეტის რამდენიმე განსხვავებულ ვერსიას განიხილავს და თუ რომელი მათგანი ამოქმედდება ქართული ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს ცნობილი უახლოეს დღეებში გახდება. ჩვენ შევამციერებთ პოლიტიკურ კონტაქტებს საქართველოსთან. ასევე განვიხილავთ ფინანსური დახმარების შეწყვეტას მთავრობისთვის და ასევე გადავხედავთ ჩვენს მხარდაჭერას ევროპის სამშვიდობო ფონდიდან. ეს შეიძლება მოხდეს დაუყოვნებლივ, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ სიტუაციაზე დაკვირვებას და განვიხილავთ სხვა ზომებსაც, თუ ვითარება გაუარეს და მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ ვდგავართ ქართველი ხალხის გვერდით. ქართულ ოცნებაში ევროკავშირის მკაცრ კრიტიკას ნაკლებად მნიშვნელოვანს უწოდებენ და ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ 2030 წელს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის წევრი გახდება. და აქვე ამ დრომდე ქვეყნის სათავეში საკუთარ თავს მოიაზრებენ. მამუკა მდინარაძე ამტკიცებდა, რომ მისი გუნდი ევროპისკენ წინ ღირსეული ნაბიჯებით გეგმა ზომიერად მიიწევს. ოცნების ამ განცხადებას კი უტიფარ ტყუილად აფასებენ ოპოზიციაში და ქართულ ხალხს კიდევ ერთხელ უხსნიან რა საფრთხეების წინაშე აყენებს ქვეყანას ოცნების მავნებლური პრორუსული პოლიტიკა, რაც დაკარგავს ქვეყანა იმ შემთხვევაში, თუ ის ევროკავშირში გაწევრიანების შანსს დაკარგავს. ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ 2030 წელს საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა. აი მას უნდა ველოდოთ. დღეს ხვალ ზეგმირა განცხადებას გააკეთებს საკმაოდ მნიშვნელოვანი პერსონები, მათ შორის არსებული ბიუროკრატიის წარმომადგენლები, ხელმძღვანელი რგოლების წარმომადგენლები, შედარებით ნაკლებად მნიშვნელოვანია, შედარებით რა თქმა უნდა, ვინმეს როლი რომ და მისი განცხადების როლი რომ დავაკრინოთ, თუმცა ჩვენ გეგმაზომიერად, ღირსებით და ნამდვილად ჭეშმარიტი ევროპული ღირებულებების დაცვით, ჩვენი კონსტიტუციის ჩვენს მიერვე ჩაწერილი ნორმის დაცვით უნდა გავაგრძელოთ სწორი სვლა ევროკავშირისკენ. უტიფრად აცხადებენ, რომ 2030 წელს ისინი ევროკავშირში გაწევრიანდებიან. ამათ მე მგონი სხვა ევროკავშირში კავშირი არსებობს და ისინი საუბრობენ ღიად რუსეთზე. ანუ ამბობენ ევროკავშირს, მაგრამ გულისხმობენ რუსეთს, იმიტომ რომ ევროკავშირის წარმომადგენლები პირდაპირ ეუბნებიან ქართულ ოცნებას, რომ მათი ხელმძღვანელობის ხელში ევროკავშირში საქართველოს ადგილი არ არის. ამიტომ ეს არის დიდი ტყუილი, რასაც ქართული ოცნება ამბობს. 2030 წელს თუ კი ხელისუფლებაში დარჩა ქართული ოცნება, ჩვენ აღმოჩნდებით ყველაზე უფრო ჩამორჩენილი ქვეყანა რუსეთის შემადგენლობაში. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ერთ-ერთი პირველი დასანქცირებული ოცნების გუნდიდან ანრი ოხანაშვილია, თუმცა ის არ არის უკანასკნელი. თავარი არქივისთვის ექსკლუზიურად გახდა ცნობილი, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ამერიკაში ვეღარ შევა. სწორედ ანრი ოხანაშვილის სახელი და გვარი გაანდო წყარომ თავარ არქს ოცნების ლიდერების იმ ვრცელი სიიდან, რომელთაც შტატების სანქციები შეეხებათ. ოხანაშვილის კანდიდატურას ბიძინა ივანიშვილი გენერალური პროკურორის პოზიციაზე განიხილა. თუმცა თავად ოცნების ლიდერი პროკურორობის პერსპექტივას უარყოფს და ამბობს, რომ მას არც მის მიმართ დაწესებულ შეზღუდვებზე აქვს ინფორმაცია. არავის ჩემთვის ცნობილი არ არის, რომ მეილი მიიღოს. მე პირადად მსგავსი მეილი არ მიმიღია. მირეკავდნენ თქვენი კოლეგები ქართულ ოცნებას და მის სხვა წარმომადგენლებს, ჩემგან არ აქვს ინფორმაცია, თქვენ როგორ გეკნებათ ქართული ოცნებიდან ინფორმაცია. თავში ვეტყვილი იყო. სამწუხაროა იმის ნახვა, თუ როგორ ხდება ქართული საზოგადოების მისწრაფებები და ოცნებები ბიძინა ივანიშვილის მძევალი. ეს მწვავე განცხადება საქართველოს შესახებ ამერიკის ყოფილმა ელჩმა საქართველოში ჯონ ბასმა გააკეთა. ამერიკამ საქართველოს ხელისუფლებას მკაფიოდ ჩამოუთვალა ყველა ის მიზეზი, რის გამოც შტატები აპირებს ჩვენ ქვეყანასთან პარტნიორულ ურთიერთობებს გადახედოს და ოცნების მთავრობის წევრებს სანქციები დაუწესოს. ძალადობა ოპოზიციის წარმომადგენლებისა და სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ, მოსკოვზე დაფუძნებული უცხოური აგენტების კანონი, ახალი პორტის ჩინური კომპანიისთვის გადაცემა, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში თქვა, რომ ქმედებები, რომელსაც ოცნების მთავრობა ახორციელებს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირზე დაფუძნებულ საერთაშორისო ორგანიზაციებში გაწევრიანების სურვილთან შეუთავსებელია. ჯიმ ობრაიანი ოცნებას ახსენებს, რომ თამაშის წესებს თავად ვერ დაადგენენ და რომ ის ყველასთვის საერთოა.
ჩვენ შეშფოთებულები ვართ გადაწყვეტილებებით და ქართული ოცნების ლიდერების ძალიან მცირე რაოდენობიდან წამოსული რიტორიკით. ჩვენ შევეცადეთ ძალიან კაფიოები ვყოფილიყავით. დღეს უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზეფ ბორელმა ძალიან ნათლად თქვა. ეს ბოლოდროინდელი ქმედებები ძალადობა ოპოზიციის წარმომადგენლების წინააღმდეგ, ძალადობა სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ, მოსკოვზე დაფუძნებული უცხოური აგენტების კანონი, ახალი პორტის ჩინური კომპანიისთვის გადაცემის შესახებ გადაწყვეტილება. ეს ყველაფერი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირზე დაფუძნებულ საერთაშორისო ორგანიზაციებში გაწევრიანების სურვილთან შეუთავსებელია. ამიტომ მთავრობას მოუწოდებთ, რომ გადახედოს პოზიციებს და ჩვენ მთავრობასთან ჩვენი ორმხრივი და მრავალმხრივი ურთიერთობების გადახედვას გავაგრძელებთ. სინამდვილეში ყველაფერი ძალიან მარტივია, რადგან ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის პერიოდში ვართ. საქართველოს განაცხადა, რომ მას ჩვენ საფეხბურთო ლიგაში თამაში სურს და შემდეგ მან თქვა, რომ სხვათა შორის ჩვენ გვინდა, რომ მოედანზე ჩვენს მხარეს 15 მოთამაშე გვყავდესო. არა, თქვენ იმავე რაოდენობის მოთამაშეს იღებთ, რამდესაც ყველა სხვა, და აკეთებთ იმას, რაც გსურთ, ისე როგორც ამას სხვები აკეთებენ. ეს არის კლუბის წესები. ასე რომ ეს ნამდვილად არ არის გადაწყვეტილება საქართველოს სუვერენიტეტის შესახებ. საქართველომ თავისი სუვერენული უფლებებით კლუბში გაწევრიანება გადაწყვიტა და ჩვენ უბრალოდ ნათლად ვხსნით იმას, თუ რას ნიშნავს ეს. ხოლ საქართველოს საფეხბურთო ციებცხელება მოიცავს. ფეხბურთის გულშემატკივრებს ისევ გამარჯვების სურვილი გაერთიანებთ. საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე მორიგ შეხვედრას პორტუგალიასთან გამართავს. თამაში ჩვენი დროით 23 საათზე დაიწყება. ეს ნაკრებისთვის გადამწყვეტი და საკმო დაძაბული მატჩი იქნება. ხვალინდელი თამაში ჯგუფური ეტაპის ბოლო მესამე შეხვედრა. ჩვენს გუნდს წინ რთული ამოცანა აქვს, რადგან პორტუგალია ერთ-ერთ უძლიერეს მეტოქედ ითვლება. მერვედ ფინალში გასასვლელად კი საქართველოს ნაკრებს ამ თამაშის მოგება სჭირდება. მანამდე ჩვენი გუნდი თურქეთსა და ჩეხეთს დაუპირისპირდა და ანგარიშზე ერთი წაგება და ერთი ფრედასრულებული თამაში აქვს. ჩვენ რა თქმა უნდა გამარჯვებას ვუსურვებთ ჩვენ სამაყო გუნდს და იმედ ვიტოვებთ, რომ საქართველოს მერვედ ფინალშიც ვიხილავთ. ქართველი ხალხი ბედნიერი უნდა იყოს სამ გუნდით და უნდა იამაყოს, რომ საქართველო ერთეულად თამაშობს ევროპის ჩემპიონატზე. კიდევ ერთი ფინალი გვაქვს, ისე ვთქვათ, იმიტომ რომ თუ გავიმარჯვებთ, გავდივართ ჯგუფური ეტაპიდან, ვითამაშებთ პლეი-ოფში, რაც ძალიან დიდი და უდიდესი მიღწევა იქნება. ჩვენ გვითამაშია, რა თქმა უნდა, სამზე ტრიბუნებზე, ჩვენ ქვეყანაში მამაზე მეტი ხალხიც ყოფილა, ამაზე დიდი აჟიოტაჟიც ყოფილა, ასე ვთქვათ, მაგრამ აი რო ხარ ეს ნეიტრალურად ევროპის ჩემპიონატზე ხარ, რაღაც სხვა გარემოა. ხარდაჭერა და ის ემოციები, რაც გმოდის იქიდან, სტადიონიდან, ეს ყველაფერი ძალიან ბევრს გმატებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 9 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.